Unde cam avem mauro, să avem tipul departamentis, cam o cuvânt nebul angariș, romelit se cheba, cum cu anasi, arsebul, tocomare, obaș, cum da guest modest, romesare, documenti, alba tierte, tipul ze autoritetul documenti, romelit gansazuraus, tu rast armoadgen, se satu is cu ana, gansa putrebit, democratie, sta ademens, plebis, falsazist. Și se bamisat, is gansazuraus, am cuvânt, perspectiva, civilizebul, sam parostan, urtiertobis. Ის ასე ჩვენ ხვდებით ამ დოკუმენტში არის აბსოლუტურად საგანგაშო, იმიტომ რომ ყველა დემოკრატიის კომპონენტში ჩვენ გვაქვს უმძიმესი შეფასებები. Ეს ჩვენთვის ახალი არ არის. Ყველა ამ საკითხზე საზოგადოება აპროტესტებდა ძალიან ძლავრად წლების განმავლობაში, მაგრამ დღეს ეს ყველაფერი ერთად არის თავმოყრილი, როგორც ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორის შეფასება. Ak ჩვენ ხვდება 21-ის არჩევნების კრიტიკა, პოლიტიკური დევნა ძალიან დეტალურად გაწერილი, სადაც პირდაპირ არის ჩამოთვლილი სააკაშვილის საქმე, მაჩალიკაშვილის საქმე, კარტოგრაფების საქმე, რურუას საქმე, მელიას საქმე, ბადრი ჯაფარიძის საქმე, მამუკა ხაზარაძის საქმე, ნიკა გვარამიას საქმე, სახელობითა ჩამოთვლილი როგორც პოლიტიკური დევნის საკითხები. Ჩვენ აქ ხვდება პოლიციის მხრიდან ძალის გადამეტების და ძალადობის და ადამიანის უფლებების, მათ შორის აქტივისტების უფლებების დარღვევის შემთხვევები, შეკრების თავისუფლების დარღვევის შემთხვევები. Ცალკე გამოსაყოფია ჟურნალისტების მიერ როგორც პოლიტიკური თავდასხმა, ასევე ძალადობის ფაქტები. Და პოლიტიკური თავდასხმაში მოყვანილია ციტატები ქართული ოცნების მხრიდან მედიებზე თავდასხმების, ასევე ეროვნული კომუნიკაციის სააგენტოს და საზოგადოებრივი არქის საეჭვო ურთიერთობების შესახებ. Ცალკე გამოსაყოფია ლაშქარავას საქმე, სადაც პირდაპირ წერია, რომ მკვლელობის მიზეზების გამოძიების ნაცვლად სახელმწიფო დაკავდა დისკრედიტაციით ლექსო ლაშქარავად. Ეს ის ამორალური ეტაპი, მომენტი ჩვენ ისტორიაში, რომელიც არასდროს არ დაგვავიწყდება. Ასევე ომბუდსმენზე თავდასხმის ფაქტები. Პრაქტიკულად მთელი ჩვენი ამ დემოკრატიული დეგრადაციის პროცესი არის აღწერილი ამ დოკუმენტში. Ჩვენ და გვესმოდეს, რომ მათ შორის იმ კითხვარის, რომელიც განსაზღვრავს ჩვენ ევროკავშირის პერსპექტივას, შინაარსი არის მოყვანილი ამ დოკუმენტში. Ანუ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ესეთი მთავრობის პირობებში ჩვენი ევროატლანტიკური პერსპექტივა არის საფრთხის ქვეშ. Და შესაბამისად ჩვენ უნდა გამოვიტანოთ დასკვნები, თუ რა დგას დღეს სასწორზე, რომ ის დემოკრატიული, ის ადამიანის უფლების დარღვევის პრობლემები არის ძალიან დიდი შეფერხება და ძალიან დიდი საფრთხე ჩვენი ევროატლანტიკური მომავლისთვის. Მით უმეტეს იმ ფონზე, რაც დღეს ხდება მსოფლიოში, სადაც ერთი მხრივ დასავლეთი არის მობილიზებული, რომ დაამყაროს მშვიდობის და უსაფრთხოების სივრცე ჩვენ რეგიონში, და მეორე მხრივ არის ძალიან მკაცრი ოლიგარქიული და დემოკრატიის დარღვევის მიმართ. დიდი მადლობა.